წარმოქმნილი დიპლომატიური კონფლიქტის ფონზე თურქეთი იძულებულია ჰოლანდიასთან დიპლომატიური ურთიერთობა შეაჩეროს. ეს განცხადება თურქეთის ვიცე-პრემიერმა ნუმან კურტულმუშმა გააკეთა. ვიცე-პრემიერის თქმით, მისი ქვეყანა ევროკავშირთან მიგრანტთა შესახებ შეთანხმების გადახედვასაც არ გამორიცხავს. ჩვენ ვაკეთებთ ზუსტად იმას, რასაც ისინი აკეთებენ ჩვენს მიმართ. ჩვენ არ მივცემთ ჰოლანდიელი დიპლომატების თვითფრინავებს თურქეთის საჰაერო სივრცეში შემოსვლის და ჩვენს აეროპორტებში დაფრენის უფლებას. წარმოქმნილი კრიზისის მოგვარება იმათევალება, თვინც ეს კრიზისი გამოიწვია. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა შაბათს გამწვავდა. ჰოლანდიის ხელისუფლებამ ორ თურქ მინისტრს როტერდამში ერდოღანის მომხრეთა მიტინგზე სიტყვით გამოსვლის უფლება არ მისცა. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მევლუთ ჩავუშოღლუ მესაზღვრეებმა ქვეყანაში არ შეუშვეს. ოჯახისა და სოციალური პოლიტიკის მინისტრი ფატიმა ბეთიული კი, რომელიც როტერდამში მანქანით მიდიოდა გერმანიის საზღვარზე, გააბრუნეს. 16 აპრილს თურქეთში რეფერენდუმი ტარდება, რომელზეც საკონსტიტუციო რეფორმის საკითხია გატანილი. კონსტიტუციის ახალი პროექტი პრეზიდენტის ძალაუფლებას მკვეთრად ცდის და ფაქტობრივად ერთპიროვნულ მმართველად აქცევს. ამჟამად თურქეთის ხელისუფლება ევროპაში მცხოვრები თურქეთის მოქალაქეებში პროპაგანდას ეწევა და თურქი მინისტრები სწორედ ამ მიზნით ჩადიან ევროპულ ქალაქებში სააგიტაციო მიტინგების ჩასატარებლად. ჰოლანდია პირველი ევროპული ქვეყანა არ არის, სადაც თურქ მინისტრებს პროპაგანდის წარმოება აუკრძალეს. აქამდე იგივე ავსტრიამ, გერმანიამ და შვეიცარიამ გააკეთეს. ყველა შემთხვევაში ევროპული სახელმწიფოების მთავრობები აკრძალვის მიზეზად უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ შესაძლო პრობლემებს ასახელებენ. თურქეთსა და ჰოლანდიას შორის დაძაბული ურთიერთობა რეჯეპ ტაიპ ერდოღანის მკვეთრმა განცხადებამ კიდევ უფრო გაამწვავა. თურქეთის პრეზიდენტმა ჯერ კიდევ კვირას ჰოლანდია ბანანის რესპუბლიკას შეადარა და მისი ხელისუფლება ისლამოფობიისა და ნაციზმის მხარდაჭერაში დაადანაშაულა. ანალოგიური ბრალდება ერდოღანმა გერმანიის მისამართითაც გააკეთა. ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრმა მარკ რიუტემ ერდოღანისგან ბოდიშის მოხდა მოითხოვა. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ზიგმარ გაბრიელმა კი იმედი გამოთქვა, რომ თურქეთი გონს მოეგება. დანიის პრემიერ-მინისტრმა ლარს რასმუსენმა თურქეთის პრემიერთან შეხვედრა გააუქმა. ჰოლანდიის მთავრობა თურქეთში მყოფ თავის მოქალაქეებს სიფრთხილისკენ მოუწოდებს.